მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო მაყურებელო. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ქართული ტელევიზიის სტუდიიდან ჩვენ ძვირფას სტუმრებთან ერთად ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. ეს გახლავთ სახელმწიფო კაცების საკრებულოს შექმნა. გამოცდილი თავის სპეციალობით თავის დარგში საქართველოს მოღვაწეობის მის ყველა დარგში მეცნიერების, კულტურის თუ სხვა სფეროში იმ ადამიანების საკრებულოს შექმნა, რომლებიც დიდი ავტორიტეტები არიან საზოგადოებაში. არა მარტო თავის სპეციალობით, თავის დარგში მოღვაწეობის, არამედ ზოგადად საზოგადოებაში როგორც გამორჩეული პიროვნებები. აი მაგალითად, რომ დავასახელოთ მაგალითისათვის ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. ხო, ყველასათვის დიდი ავტორიტეტი არის. ასევე ხელოვნების კულტურის დარგში იმედო გახიანი. ხო, ყველა პატივცემს, როგორც ინტელიგენტს, როგორც დიდებულ მსახიობს. სამართალში მინდია უღელიძე. ხო, დიდი ავტორიტეტია. აი ასეთი პიროვნებებისაგან უნდა დაკომპლექტეს, შეიქმნას სახელმწიფო კაცების საკრებულო, სადაც განხილული იქნება ამ დიდებული ადამიანების მიერ სხდომაზე ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა საჭიროებო საკითხებზე. განსაკუთრებულ საკითხებზე, არა ეს წვრილმანებზე, აი მთავარ პროგრამებზე. აი ქვეყანა როგორ უნდა წავიდეს სწორი გზით. ხელისუფლება უნდა დაეხმოს, უნდა მოусმინოს ამ ადამიანების გადაწყვეტილებას, თუ რა დასკვნებს გააკეთებენ ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით. ეს ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს მოუტანს ჩვენს ქვეყანას. ახლა ზოგჯერ ვკითხავენ, პარლამენტი აბა მაშინ რა საჭირო არის, თუ აი ამათ მოусმინო. პარლამენტში სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებია. არც თუ იშვიათად ანგარებით მისულები სხვადასხვა სფეროდან, ვიღაცების მიერ ინტერესების გამო ვიღაცა მოხვდა პარლამენტში და სხვადასხვა. ნუ ისინი ძირითადად მაინც კანონმდებლობაზე მუშაობენ, კანონებზე. აი ეს კანონები პარლამენტმა როგორი კანონი უნდა მიიღო, მთავარი სამჯელო ამ კანონების პროექტებისა უნდა იყოს ანუ ბრძენი, ჭკვიანი, გამოცდილი ადამიანების საკრებულოს სხდომაზე. აი ამიტომ გვინდა ჩვენ ეს ასეთი საკრებულო. შემთხვევით არ უთქვამს ჩვენ დიდი ილია ჭავჭავაძეს, რომელმაც პირველად ახსენა ეს სახელმწიფო კაცების საკრებულო და დიდი ხნის შემდეგ ჩვენმა უწმიდესმა ილია მეორემ თავის გადაგებაში 2011 წელს ეს გაახმოვანა. და ჩვენ ქართული ერთობის დარბაზმა მეცინდა კონგრესთან ერთად გადაწყვიტეთ ხორცი შევასხათ ამ იდეას. და ქართული ერთობის დარბაზმა, როგორც გითხარით, მეცინდა კონგრესთან ერთად გადაწყვიტეს შეიქმნას სახელმწიფო კაცების საკრებულო. თუ როგორ უნდა შეიქმნას, რა წესით, რა კრიტერიუმებით, ამის შესახებ მომავალ გადაცემებში მიიღებს ჩვენი საზოგადოება ინფორმაციას. დღეს ჩვენს შეხვედრაზე, რომლებიც აქ ჩვენ დიდ ძვირფასო სტუმრები ყავს ჩვენ წარმოდგენილნი, ბატონი ბეგლარ თავართხილაძე, ძალიან ცნობილი პიროვნება, პირველი ელჩი საქართველოს, პირველი ელჩი იტალიაში ძალიან მძიმე წლებში, 94-98 წლებში, და ასეთი გამოცდილი ადამიანი როგორც ბატონი ბეგლარია ძალიან ცოტანი ყავს სხვა შორის და
ბევრი რამ გსმენია თქვენი კეთილი საქმეების ეძებით და ამისათვის დიდ მადლობას მოგასწერებ. დღეს ბატონი ბეგლარი გახლავთ იტალიაში ქართული სათვისტომოს თავმჯდომარე, რომელსაც აი ამ სათვისტომოს ქვია კოლხეთი. მოგესალმებით ბატონო ბეგლარ, კეთილი იყოს თქვენი მოსვლა ამ სტუდიაში და მე ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ თქვენ ჩემი სტუმარი ვზანდებით დღეს. ჩვენთან იმყოფება ერთ-ერთი გულდამწვარი ქართველი, ბატონი კობა ზარნაძე, სამხედრო ექიმი. და აი სამხედრო ექიმი გულდამწვარად ყოფდი. ის ფიქრობს თავის მეგობრებთან ერთად ჩვენი ქვეყნის მომავალზე და ჩვენი დიდი ილია ჭავჭავაძის იდეების ხორცშესხმას არაერთი მიმართულებით. და აი ბატონი კობა გახლავთ, აი საერობო საკონსტიტუციო ცვლილებებზე მუშაობენ, აი ეს გაერთიანება, რომელსაც ჰქვია მხედრული ერთობა ბექთარი, თავის მეგობრებთან ერთად, თანამზრახველებთან ერთად სხედან იკრიბებიან და ფიქრობენ ჩვენი ერის მნიშვნელოვან პრობლემებთან დაკავშირებით, როგორ უნდა განმახორციელოთ. აი ეს საკანონმდებლო ცვლილებები ძირითადად, რომელიც წარმოდგება ჩვენ ქვეყანას სწორი გზით წავიდეს. ბატონო კობა, მოგესალმებით, ეძილი იყოს ჩემი პირველი სტუმარი თქვენ ზანდებით ჩვენთან ამ შეხვედრაზე და ღმერთმა ბევრი სასიხარულო ამბები გაგვეგონოს ჩვენი ქვეყნიდან, ხელისუფლებიდან, სასიკეთო ჩვენი ქვეყნისათვის და მალე ერთმანეთისათვის მიგველოსოს ჩვენი ქვეყნის მთლიანობა და სწორგზაზე დამდგმელი ქვეყანა გვენახოს. ბატონო ბეგლარ, აი ჩვენი თემა ვიცით რას დაგვაგებს და აი თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, აი თუ რა მოგწონთ, რატომ მოგწონთ, რატომ არ მოგწონთ, თქვა ცნობიერი რამ, აი თქვენი თქვენს რჩევებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გთხოვთ მადლობთ ბატონო ჯუბე, მოგესალმებით თქვენ, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ამ შესანიშნავ ინიციატივა უკვე ორი ძლიერი აგურით არის გამაგრებული. ეს არის ილია, ერთი ილია და მეორე ილია. ილია ჭავჭავაძე და ჩვენი უძმიძესი და უნეტარეს. ეხლა საჭიროა მესამე აგურის დადება. ეს არის ამ შესანიშნავი იდეის შესანიშნავად რეალიზირება. რომ მოხდეს მისი რეალიზაცია, ისე როგორც ეს ისურვა და ჩაიფიქრა დიდმა ილიამ და როგორც ამის განხორციელების სურვილი აქვს ჩვენ უძმინდეს და უნეტარეს. მე მიმაჩნია და მე მეთანხმები აბსოლუტურად იმ აზრს, რომ ეს საკრებულო, ამ საკრებულოს ფუნქცია უნდა იყოს უზენაესი ისეთი საკრებულო, რომელიც გამოხატავს თავის აზრს. ბუნებრივია, ეს ვერ გაუწევს კონკურენციას, ასე ვთქვათ, ვერც პარლამენტს, იმდენად რამდენადაც პარლამენტი საკანონმდებლო ორგანოა, ეს ხალხის მიერ არჩეულია და მხოლოდ კანონის დამკანონებელი, კანონშემქმნელი არის მხოლოდ პარლამენტი, მხოლოდ საკრებულოს როგორც უზენაესი საკონსულტაციო ორგანო. დაუშვათ, შეიძლება ეთხოვოს იგივე მთავრობას, იგივე პარლამენტს, მეტად მნიშვნელოვანი დოკუმენტების, კანონპროექტების
განხილვას, ვიდრე მოხდებოდეს პარლამენტში, მან გაითვალისწინოს გადასცეს საკრებულოს, იმისათვის რომ საკრებულომ თავისი აზრი გამოთქვას ამა თუ იმ კანონ პროექტის მიმართ. იმდენად რამდენადმე მაინც მიმაჩნია, რომ პური მეპურა უნდა აცოს. დიახ, მართალი ძალებით. მაგრამ აი ეს არის, რომ ხელისუფლება, პარლამენტის იგულისხმება, მთავრობაც იგულისხმება, უნდა მოუსმინოს აი ამ გონიერ ჭკვიან და გამოცდილ ადამიანებს. მიზანი ეს არის. მოუსმინოს, დიახ. უნდა მოუსმინოს. შეიძლება ყველაფერი არ მიიღოს, მაგრამ უნდა მოუსმინოს. ბატონობა, თქვენ რას ბრძანებთ? რადგან მალობას მოახსენებთ ყველანდელი მომისათვის და რომ საშუალება გვეძლევა და სტრეს ადგილ თოლას რომ ჩვენი აზრი წარმოადგინოთ. ნებისმიერი ძალიან საპასუხისმგებლოა ნებისმიერი გამოსვლა აი ეთერში და იმ საზოგადოებასთან პირისპირ საუბარი, რომელიც მისი ნუტრი არის, მაგრამ დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საკითხი იხილება, ის არის სახელმწიფო კასთა საკრებულოები, უმეტეს მას საფუძველი ძალიან ისეთი ღრმა აქვს და თავის თავში ძალიან მნიშვნელოვან სივრცეს მოიცავს. საბოლოოდ ნებისმიერ მიმართება ჩვენთვის საინტერესო, რამდენად იგი ქართულ სახელმწიფოებრიობის საძირკველს გამოიყენებს. მართლაც უკვე გავიდა 3-ათეული წელზე მეტი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობიდან და ხედავთ, რომ მეტად მყიფე პოლიტიკურ და ეკონომიკურ საძირკველზე ვდგავართ. დამთავრესი მიზეზი არის ის სამართლებრივი სივრცე, რომელზედაც დავფუძნდით. ესე იგი, ეს სამართლებრივი სივრცე ვერ შეძლო, რომ ქართული სახელმწიფო ამ 3-ათეული წლის განმავლობაში ჩამოაყალიბებინა მყარ სახელმწიფოებრივ მთლიანობად. ამდენად აი აქ საჭირო არის მთელი შემოქმედებითი ენერგიის დაჯამება. ანუ ისეთი სამართლებრივი სივრცის შექმნა, რომელიც დააჯამებს ქართულ სივრცეში არსებულ ენერგეტიკულ მარაგს. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ თქვათ ეროვნულ საკითხებზე ვლაპარაკობ, თქვათ ეს იქნება ეროვნული დოქტრინა იქნება, თქვათ ერობა იქნება, სიტყვა იქნება, თქვა ამ შემთხვევაში მის უკვე გულისხმობ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომელიც ქართული სახელმწიფოს ნაწილად აღიქვამს თავს და ამიტომაც, როდესაც ნებისმიერ გამოთქმია ეროვნული, ამ შემთხვევაში საკუთარ თავში მოიცავს ყველა იმ პიროვნებას, რომელიც ქართული სახელმწიფოს ნაწილად აღიქვამს თავს. და მართლაც ეროვნებას არა, ბიშმოქმედ. ეს არის საქართველოს. ეს არის ქართული სახელმწიფოს ყველა მოქალაქე, რომელიც ამ სახელმწიფოს ნაწილად აღიქვამს თავს. შეიძლება იყოს ეროვნებით ქართველი, მაგრამ ის ვერ იყოს ამ სახელმწიფოს ნაწილი, მაგრამ შეიძლება არ იყოს ეროვნებით ქართველი, მაგრამ თავის თავს აღიქვამდეს ამ სახელმწიფოს ნაწილი. ნუ ეს გასაგები და მარტივი, ამიტომ ამ საკითხზე კამათი გასაგებად არ არის. ამდენად მივედით მთავარ საბრძოლო ამოცანამდე, რომ ეს არის ქვეყანა უნდა თავის სამართლებრივ სივრცეში, თავის კალაპოტს დაუბრუნდეს. ის ახლა ამოვარდნილია საკუთარი კალაპოტიდან და ამიტომაც ჩვენ ვერ შევქმენით ის სახელმწიფო, რომელსაც მოველოდით უნდაც თავიდანვე რომ ქმნით დამოუკიდებელ საქართველოს. და ამ შემთხვევაში ალბათ მთავარი საბრძოლო ამოცანაც გამოიკვეთა, ეს არის, რომ შეიქმნას ის საკანონმდებლო ინიციატივები, ის საკანონმდებლო სივრცე, რომლებიც ქვეყანას საკუთარ კალაპოტში დააბრუნებს. ამ მხრივ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ ქვეყანაში არსებობდეს სეპარტიული ბირთვი. სეპარტიული ბირთვი, რომელიც საკუთარ თავში მოახდენს იმ ინიციატივების თუნდაც გაშლას თელერზე,
იმ საკანონმდებლო ინიციატივების გაშლას, რომლებმაც უნდა ერს ერობა დაუბრუნოს. რომლებმაც ერი საკუთარ კალაპოტში დააბრუნოს და ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ იმ ჩვენი დიდი ადამიანების, აი აქ სწორედ ითქვა ჩვენი დიდი ილიასი, ჩვენი მეორე დიდი ილიასი, ნააზრები და ნაფიქრალი. ანუ ამ ხალხმა აი ეს ნააზრები და ნაფიქრალი მოგვაწოდა, რომ ერს უნდა გააჩნდეს ის ფორმატი, სადაც ის დაჯამდება. სადაც დაჯამდება მისი შემოქმედებითი პოტენცია, სადაც დაჯამდება მისი შემოქმედებითი ენერგია და ამ შემთხვევაში აი ესეთი ფორმატი იქნება სახელმწიფო კასტა საკრებულო, რომელიც იქნება საქართველოს დღევანდელ პირობებში აქვს ისეთი, ახლა ეს ჩვენი აზრი ამ დაგვარია, რომ სამი მყარი მდგენელი აქვს. ეს არის დედა ეკლესიის მრევლი, სამეცნიერო შემოქმედებითი ინტელიგენცია და ქართულ სახელმწიფოებრივი ინტერესების მატარებელი საგვარეულოები, ალბათ ესენი, ამათი წარმომადგენლობა, ამათი წარმომადგენლობა აიღებს საკუთარ იმის პასუხისმგებლობას, რასაც ჰქვია სახელმწიფო კაცების საკრებულო. და ამ შემთხვევაში მთავარი ამოსავალი წერტილი ის იქნება, რომ აი ამ წიაღში შესაძლებელი იქნება იმ საკანონმდებლო ინიციატივების ტესტირება, რომლებიც ერს ერობას დაუბრუნებს. დიდი მადლობა ბატონო გობა. დიდი მადლობა ბატონო ბეგლარ, ბატონო გობა. თქვენი ამ კეთილ განწყობისათვის, დიდებული აზრისათვის, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგინეთ, ჩვენს მაყურებელს წარმოგვიდგინეთ, აი ამ მნიშვნელოვან პრობლემასთან დაკავშირებით და ჩვენ მალე გვენახოს ჩვენი სახელოვანი შვილების 70 წელს გადაცილებული, ჩვენ ასია გადაწყვეტილი, რომ 70 წელს გადაცილებული ადამიანებისაგან დაკომპლექტეს ეს საკრებულო, რომლებსაც ვერ შეედევით ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე დიდი გამოცდილება დააგროვეს და საზოგადოებაში ხალხში დიდი სიყვარული და პატივცემა მოიპოვეს. აი ასეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებული სახელმწიფო კაცების საკრებულოს შექმნა მალე მიგველოსოს ერთმანეთისთვის. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა ჩვენს ძვირფას მაყურებელს. მომავალ შეხვედრამდე.